დილამში დობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს 29 მაისია, პარასკევი, ეთერში აერთიანებს დილა, გეგინებსი წერძესთან და სოფიო კუჭავასთან ერთად ყველას მშვიდობიან, ბედნიერ და წარმატებულ დღესკისურვებთ. დილამში დობისა ყველას მშვიდობიან, წარმატებულ ბედნიერ დღესკისურვებთ. ჩვენ შევეცდებით საინტერესო გადაცემა შემოგთავაზოთ, თუმცა ვიდრე გაგაცნობთ გადაცემის ანონსს და გეტყოდით ჩვენი სტუდიის სტუმრების შესახებ, ნახოთ საეკლესიო კალენდარი და გავიგოთ ვის იხსენიებს დღეს 24 მაისს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია. ოცდაოთხ მაისს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მღვდელმოწამე მოკი ხუცეს, ნეტარ ქრისტესიას, ქრისტეფორედ წოდებულს, წმინდა მოციქულთა სწორებს მეთოდესა და კირილეს, სლოვენთა განმანათლებლებს, წმინდა ნიკოდიმოს, სერბელ მთავარეპისკოპოსს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. ყველას გილოცავთ დღევანდელი წმინდანების ხსენების დღეს და რაც შეეხება ჩვენი გადაცემის ანონსს. ზღვისუბანში მდებარე ყოვლად წმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი დავით მქვაბიშვილი შემოგვიერთდება სტუდიაში. ტრადიციულად პარასკევ დღეს ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობთ საკვირაო განმარტების შესახებ, საკვირაო სახარების განმარტების შესახებ. მეორე ნაწილი გადაცემისა მრავალფეროვანი იქნება, იმიტომ რომ როგორც კულტურის სფეროს შევეხებთ, ასევე სამედიცინო სფეროს და რა თქმა უნდა სტუდიის სტუმარი იქნება ექიმი, მწვავე სინუსიტის შესახებ, ქრონიკული სინუსიტის შესახებ, გამომწვევი მიზეზებისა და მკურნალობის მეთოდების შესახებ, ოტორინოლარინგოლოგი ეკა თოფურიძე იქნება ჩვენთან სტუმრად და თქვენთვის სასურველ კითხვებზე მიიღებთ პასუხებს. მოცეკვავე ქორეოგრაფი კასკადიორთა ოსკარის მფლობელი ლაშა მძინარაშვილი შემოგვიერთება ასევე სტუდიაში. ლაშა იმყოფებოდა ამერიკაში, სადაც მონაწილეობა მიიღო ჰოლივუდში მსოფლიო კასკადიორების უმაღლესი დაჯილდოების ცერემონიალზე. შთაბეჭდილებებს გაგვიზიარებს ლაშა სტუდიაში. 4 ივნისს დიდ საკონცერტო დარბაზში საოცარი მუსიკოსის, გენიოსი მუსიკოსის, რომარ ცხილაძის საიუბილეო საღამო, ნატვრის ხე და სახელობითი ვარსკვლავის გახსნის ცერემონია გაიმართება. სტუდიის სტუმარი კი, რა თქმა უნდა, თავად არაჩვეულებრივი მუსიკოსი, ვფიქრობ, ყველასათვის საყვარელი ბატონი რომარ ცხილაძე იქნება. ასეთი იქნება ჩვენი დღევანდელი გადაცემა. ახლა ვნახოთ ამინდის პროგნოზი, გავიგოთ, როგორი ამინდი გველოდება დღეს სრულიად საქართველოში და ამინდის პროგნოზის შემდეგ მამა დავითთან ერთად დავბრუნდებით სტუდიაში.
დაგიბრუნდით მოძღვართან ერთად, რომელსაც დღეს კიკი გაისაუბრებ. Შემოგვიერთდა და ზღვისუბანში მდებარე ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი დავით მოკობიშვილი. დილამშვიდობის ამამა დავით, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზენებისთვის. დილამშვიდობის ქრისტე აღდგა. მადლობა მოწვევისთვის. ტრადიციულად პარასკევ დღეს ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობთ საკვირაო სახარების შესახებ, რას აიკითხავს კვირას მართლმადიდებელი ეკლესია მრევლისთვის. დიახ, დილამშვიდობის კიდევ ერთხელ ძალიან მნიშვნელოვანი არის საკვირაო სახარების შინაარსი. ჩვენ რომლებიც წლების განმავლობაში გავდივართ ეკლესიაში და ერთ-ერთივე გვესმის, მაინც მოდის რა აღნიშნული თქვა დღესასწაული და მღვდელი გადაშლის სახარებას და ჩვენ წირვაზე იმყოფებით, კიდევ უფრო ახალი და ახალი შინაარსი და გაგება ეძლევა სახარებას და ბუნებრივია ჩვენც ვიზრდებით მრევლთან ერთად, რადგანაც ერთ გზაზე მივდივართ. როგორც არის ესე, ნუ წინამძღოლის ასულიერო პირი ერთი ნაბიჯი წინ არის, რომ ეს წინამძღოლობა გაუწიოს მრევლს და უფალი რასაც მოგცემს, როგორც ჩათვლის თვითონ საჭიროს, შესაბამისი განმარტება, შესაბამისი განმარტების შემდეგ შესრულება სახარების, ასე ამგვარად მიუყვებით ქრისტეს გზას და ბუნებრივია თუ ვისაუბრებ სახარების გარშემო წირვაზე ასაკითხის სახარებამდე, უფრო მომზადებულები ვიქნებით ეგ წირვის პროცესში. დავით წინასწარმეტყველი ბრძანებს ესე სიტყვებს: წინასწარ განვემზადეო და არა შევწუნდიო. იმიტომ რომ დღეს ძალიან ისე ხშირად ხდება, ადამიანები ვერ იცლიან ან თუ იცლიან, მიდიან წირვაზე და თვითონ ის რომ წირვაზე მივიდნენ, ამას თვლიან საკმარისად, მაგრამ შემდგომი ეტაპი უკვე ის არის, რომ სიღრმეებში შევიდეთ და უფრო შინაარსი და გაგება ვეძებოთ და ის სიყვარული და ის აზრი, რომელიც უფალმა ჩადო ამა თუ იმ საეკლესიო ქმედებაში თუ რა თქმა უნდა ბუნებრივია სახარებაში. ეხლა ნუ ეს მეოთხე კვირა აღდგომიდან არის განხეულის კვირა, ესე ქვია. მთელი საეკლესიო საგალობლები არის ამაზე აწყობილი, ითხება იოანეს სახარებიდან მეხუთე თავის პირველი მეთხუთმეტე მუხლები. ძალიან საინტერესო ეპიზოდია. უფალი მიდის იერუსალიმში ერთ-ერთ დღესასწაულზე, არ არის დაკონკრეტებული სახარებაში რომელი დღესასწაული იყო ებრაელთა და იქ შეხვდება ადამიანს, რომელიც იჯდა პროვატაკის აბანელთან, სადაც 38 წლის განმავლობაში ელოდებოდა კურნებას. უფალი ეტყვის მას: გნებავს შენ რა ითა განიკურნო. ეს ადამიანი ეტყვის, რომ არავინ არ მყავს კაცი უფალო, რომ ჩამაგდო საემ წყალში. ესეთი წესი იყო, უფლის ანგელოსი გადმოდიოდა ამ წყალზე, მცხოვართა საბანელის ამ ტბაზე, წყალზე. და პირველი შემსვლელი იკურნებოდა. პირველი, ვინც ჩავიდოდა ამ წყალში იკურნებოდა, მაგრამ ეს ადამიანი საკუთარი ნებასურულის მიხედვით ვერ გადაადგილდებოდა, ცხედარსაც ედა მდებარე იყო, ჰქონდა გულის ტკივილი, ნუ ერთგვარად ლიმიტირებული იყო აქ ეს კურნების შესაძლებლობა, მხოლოდ ერთი ადამიანი იკურნებოდა. და უფალი როდესაც ეტყვის ამ ადამიანს, რომ გნებავს განიკურნოს, ეს სწორედ აი ამ ისეს ასახელებს და აი ამის შემდგომ უფალი ეტყვის მას მაკურნებელ სიტყვებს: აღიღე ცხედარი შენი და ვიდოდე. აი ამის შემდგომ მოკლე შინაარსი ესე ჩამოთვლით და მერე განმარტოთ. ებრაელები იწყებენ განკითხვას, რომ შაბათ დღეს როგორ შეიძლებოდა შენი განკურნება, მაგრამ ეს ადამიანი რაშვაში იყო, საკუთარი ნებასურულის მიხედვით რა თქმა უნდა არ განკურნებულა. და ამას ეტყვის სწორედ ებრაელებს, რომ ვინც გამკურნა, მან მითხრა, რომ ცხედარი ამეღო. და აი ამის შემდგომ უფალი იესო ქრისტე მეორეჯერ ხვდება ამ ადამიანს ტაძარში, გამოეცნობილება, სულიერადაც განკურნავს და ეტყვის ესე სიტყვებს: იმისთვის, რომ შენ უფრო ზიმესნეულებები არ დაგემართოს, წოდვები აღარ ჩაიდინო. და აი ამის შემდგომ ეს ადამიანი უკვე ჯეროვან ქადაგებას იწყებს ქრისტეს შესახებ. ეხლა ნუ დავიწყოთ განმარტება. ეს ცხოვართა საბანელი ეს ებრაულად, როდესაც მოიწყო ტაძარი, ერთ-ერთი ატრიბუტი იყო, ცხრები იწმინდებოდა და ამის შემდგომ შეიწირებოდა ეს ღვთის წინაშე და სწორედ აი ერთ-ერთ ესეთ საბანელთან უფლის ანგელოზი. ესე კონკრეტული ჟამი იყო, ეს ყველა მიცოდა, რომ იმ დროს უნდა გადმოსულიყო ანგელოზი, როგორც აი დღეს მაგალითად ყველა მიცის, რომ ცეცხლი უნდა გადმოვიდეს დიდ შაბათს. და ნუ იქ ძველაღთმაში პირველი, ვინც მიახლებოდა ამ წყალს, ჩავიდოდა, წყალი იმღვრეოდა, ესეც ასაული ხდებოდა, იკურნებოდა. ხოლო ნუ შედარება შეიძლება გავაკეთო ჩვენ ძველსა და ახალაღთმა შორის, თუ კი ძველაღთმაში კონკრეტული პიროვნებები და ერები ერი არის გამორჩეული, ახალაღთმაში არ აქვს მნიშვნელობა ვინ ხარ, რამდენი წლის ხარ, საცხოვრობ, ყავს თუ არა ადამიანი, მთავარია შენ
უფალეთ წამდეს და ამ რწმენისთვის შენ მოღვაწეობდე და აუცილებლად განიკურნები. Და როდესაც ქრისტე ესე იგი მიდის ამ ადამიანთან, როგორც გვქვით ეუნება გნებავს განიკურნო. Და ეს ადამიანი ამბობს, კაცი არ მაქვს. Ახეთ ესე იგი ჩვენ ძალიან ხშირად გვინდა რაღაცის გაკეთება და ისევ ჩვენი პასუხი გვაქვს ხოლმე. აი მთავარია მაგალითად ეს გავაკეთო და კარგად ვიქნები. აი მთავარია ეს ერთი თვე გადავაგორო და მე კარგად ვიქნები. მაგრამ ჩვენ ესე კაცობრივ ლოგიკას არ უნდა გავყოთ. ჩვენ რწმენით უნდა ვიცხოვროთ. ყოველდღე უნდა გქონდეს იმედი, ღვთისა და როცა ყველაზე მეტად გვიჭირს, მაშინ ყველაზე მეტად უნდა გამოვავლოთ უნდა რწმენა და ну ვიფიქრებთ რომ აი დადგება ჟამი და მე თქვათ მექნება ისეთი მდგომარეობა რომ დროსასაც მექნება კურნება და მშვიდობა ღმერთის გარეშე ანუ უღმერთოდ წარმოუდგენელია რა იმის გაკეთება აი ეს ადამიანი ამბობს რომ კაცი არის საჭირო მისთვის რომ იქ ჩააგდოს მაგრამ არ ამბობს იმას რომ აი ღვთის ყალობა მაკლია ქრისტესთან ურთიერთობა მაკლია აი ამის შემდგომ უფალი ეტყვის მას კურნების სიტყვებს და ეს ადამიანი მეხსეულად აღიღებს თავის ხედარს და წავადა. ძალიან ესეთი საგულისხმო არის და საინტერესო და მრავლის თქმელი ამ ადამიანის თვისებები არის, რა თქმა უნდა, ის უსტეები და არის მრავალი ისეთი რამ, რაც ჩვენ გამოგვადგება ცხოვრებაში. იმიტომაც იკითხება ეს сахарება აღნიშნულ დღეს რომ ჩვენ ცხოვრებაში დავნერგოთ сахарება და ღირსეული მხარეები გამოყოთ ბუნებრივია 38 წლის განმავლობაში ითმენდა სნეულებას და ელოდებოდა კურნებას. იქ ყოველწლიურად ნუ მიდიოდა ერთელი წელი ელოდებოდა კურნებას, მაგრამ იქ როდესაც უკვე აღსრულდებოდა ეს ასწაული, ვერ იკურნებოდა ეს ადამიანი, მაგრამ არ დაბრკოლებულა. აი ჩვენს ცხოვრებაში ძალიან ხშირად ხდება ესეთი რამ, რაღაც გჭირდება, რაღაცას გვინდა რომ მივემთხვიოთ და მეხსეულად შესაძლოა ადამიანმა ერთი უბრალო ლოცვა აღავლინოს, რომელიც შეიძლება პირდაპირ ესე კონტაქტზე გამსვლელი არც იყოს უფალთან და ამის შემდგომ ადამიანი ხელს იქნევს. ბოლომდე უნდა ვიბრძოლოთ ჩვენი მისნის მისაღწევად. მიზანი უნდა იყოს სულიერი კურნება. ჩვენ сахарებას განვიხილავთ არა მხოლოდ ისტორიულ კონტექსტში აღსრულებულ ეპიზოდებს და მოვლენებს, არამედ იმას, რომ ეს პიროვნება ვართ ჩვენ, განღვეული ვართ ჩვენ, როგორც გვეუბნება ჩვენი ეკლესია და сахарების ამა თუ იმ პიროვნების ადგილას ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენი თავი უნდა დავინახოთ და მიზანი იქნება რა სულიერი კურნება, რომელსაც მოყვება უფალთან სრული ურთიერთობის აღდგენა, აი ამისთვის უნდა ვიბრძოლოთ, ამისთვის შეიძლება ჩვენ ერთი დღე და ორი დღე არ გვეყოს, არც რამდენიმე კვირა, არც რამდენიმე წელი, აი აგერ 38 წლის განმავლობაში ეს ადამიანი თმენდა აი ამ სნეულებას და თან ქონდა იმედი, რომ განიკურნებოდა და შესაბამისად ის აღასრულებდა კიდევაც 8 წელს. 8 წელი რა იყო? მას ჰქონდა მონდომება და ეტყობა მას მისი მეგობრები ეხმარებოდნენ და მიყავდათ აი პროვატაკის საბანელთან. აი ამის შემდგომ ესე იგი სპეციალურად შაბათღეს დაამთხვია უფალმა ეს კურნების დღე იმისთვის რომ ეს წესები და ტრადიციები დაერღვია ძველი აღთქმის და ახალი აღთქმის მოძღვრება სიყვარულზე, მოყვასისა და ღვთის სიყვარულზე დაემყარებინა. ბუნებრივია ამას ვერ გებულობს იმდროინდელი საზოგადოება, რომელთათვისაც უცხო იყო სიყვარული, მათი ამომავალი წერტილი არ იყო სიყვარული და შესაძლებამისად განეკითხავენ უფალს და განეკითხავენ ამ განკურნებულ ადამიანს. და აი ძალიან საინტერესო არის, ანუ უკვე ქრისტეს მეორე შეხვედრა აი ამ ადამიანთან ტაძარში. აჰა, ცოცხალ იქმენ ნურღარასო და რაითა არა უძვირესი რაიმე გეყოს შენ. ესე იგი ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ იმაზე, რომ ადამიანი როდესაც არის სნეულებაში და უძლურებაში და ანუ რაღაც ისეთი სნეულება ჭირს, რომელიც ხუთავს მის სულს და გაუსაზლისი ხდება მისი ყოფა, რამდენიმე ასე ვთქვათ ახსნა აქვს ამას. შეიძლება როგორც დღევანდელმა сахарებამ დაგვანახა ადამიანის ნეულებები იყოს წოდების შედეგი, როცა ადამიანი არნანობს თავის წოდებს. შეიძლება იყოს ნეულებები ღვთის ადიდებლად, როგორც ეს მოხდა ბრმა ადამიანის შემთხვევაში. Ну, მოციქულებს სხვა აზრი არ აქვთ, ისინი უფალს ეუნებიან, ვინ შესოდა აი ამ ბრმა ადამიანმა მისმა მშობლებმა, რომ აი ეს ბრმა იშვა, ხოლო უფალი სხვა მიზეზზე მიუთითებს, ეს არის ღვთის დიდება, რომ ღვთის ადიდებლად იყო მას ეს ნეულება.
არის კიდევ სნეულებები, რომლებიც ჩვენზე მოიწევიან იმისთვის, რომ ჩვენ მომავალში ცოდვა არ ჩავიდინოთ, აი როგორც ეს მოხდა პავლე ხდებოდა პავლე მოციქულის შემთხვევაში, იმისთვის რომ არ აღვიმაღლო, ამიტომ მომეცა მე ანგელო სატანას საწერტელი ხორც და რომელიც მქენჯნისმე და მიწამდე ამდაბლებდა პავლეს ეს სნეულება. ანუ ჩვენი ცხოვრება შესაძლებელია გახდეს მიზეზი იმისა, ხო? დასნეულდეს ადამიანი როგორც სულიერად, ასევე ფიზიკურად. დიახ, რა თქმა უნდა. როგორც ცხოვრობთ აი მის. აი ხა ჩვენ ძალიან თითქმის ყველა ცოდვას თავისი, ну, სნეულებაც მოყვება, ну, ლოთობას, ნარკომანიას, ნაყროვანებას, მრისხანებას, როცა ადამიანს რწმენა არ აქვს, შფოთში არის, ეს კიდევ მერე მოქმედებს მის ნერვულ სისტემაზე. და ბუნებრივია ეს ყველაფერი უარყოფითად აისახება როგორც ფიზიკურ ასევე სულიერ სფეროზე. და უფალი ეტყვის მას რომ თუ გინდა რომ შენ ჯამთელი იყო, ცოდვები არ ჩაიდინო. ბუნებრივია ჩვენ ცოდვები შადენისგან არავინ არ ვართ ასღოულები, მაგრამ არის ცოდვა როგორც იგვანი מחარებელი ბზანებს მომაკვტინებელი და არის ცოდვა ის ჩვენ რო ვეძახით აი ყოველდღიურ ცოდვებს რომის გარეშეც წარმოუდგენელი გახდა სამწუხაროდ ადამიანის ყოვრება იმ ცირეცოდების გარეშე. ბუნებრივია ჩვენ ცირეცოდებს თუ არ დაუწყეთ ბრძოლა ძალიან მარტივად გადავალთ დიცოდებზე და ჩავარდებით დიცოდებში. ამიტომ თუ გვინდა რომ დიცოდებში არ ჩავარდეთ, ძალიან ხშირად უნდა ჩავაბაროთ ახსარება და თუნდაც ის უნიშნელო ცოდები, სიტყვიერი ფიქრი ცოდები არ უნდა გავატაროთ ესე ყურადღების გარეშე. გამომდინარე იქიდან, რომ არავინ არ იცის თუ როდის დადგება მისი ამ ქვეყნად გასვლის ჟამი და შესაბამისად ყოველი დილა არის, ამიტომ სასწაული და მადლიერე უნდა ვიყოთ უფლისა, რომ კიდევ ერთი დღე მოგვეცა იმისათვის, რომ ის ცოდვები სწორედ რომელზეც ახლა არის საუბარი მოვინანიოთ და შეძლებს დაგვარათ მართალი წარსდგეთ უფლის წინაშე. დიახ, რა თქმა უნდა, ანუ ამი ამ სწორედ ამაზე მიუთითა უფალმა იესო ქრისტემ აი განხეულ ადამიანს და აი კიდევ ერთი საინტერესო ეპიზოდი შეიძლება გამოიყოს ამ სახარებიდან. ადამიანი იკურნება და ამის შემდგომ ის იწყებს ატაძრო ღვთისმსახურებას. ძალიან ხშირად მქონია ადამიანებს სნეულ ადამიანებთან შეხება და ბუნებრივია ყოველას ვინც არ უნდა ვიყოთ და კურნების შემდეგ ну ზოგი იწყებს ეკლესიურ ცხოვრებას და ემადლიერება უფალს, მაგრამ კურნების შემდეგ ზოგი აი 9-10 კეთროვანი მაგალითი ვიცი ჩვენ სახარებიდან და 9 ნუ ვერ შეძლო თუ არ შეძლო თუ ნუ ამოუარდა თავიდან არ დარჩენ მადლიერები ქრისტესი. ეს ადამიანი კურნება და მერე ემადლიერება უფალს და ის არის ტაძარში. და ესე იგი ზოგი ადამიანი აგზელებს, ისა იწყებს ეკლესიურ ცხოვრებას და ზოგი არ იწყებს ეკლესიურ ცხოვრებას. ეკლესიურ ცხოვრების გარეშე წარმოუდგენელია უფალთან ერთობის დამყარება და კიდევ ეხა ვინც იწყებს მადლიერების ცხოვრებას და მიუყვება ქრისტეს გზას კურნების შემდეგ ხედავენ რა რომ აშკარად უფალმა გადაარჩინა. ძალიან ხშირად თვითონ ექიმებიც კი ამბობენ რომ აი ჩვენ არაფერი არ შეგვიძლია ერთადერთი აი ღმერთის მოწყალებაზე ვართ დამოკიდებული. და გადის გარკვეული პერიოდი და ეს ადამიანები მე აღარ აგზელებენ უფალთან ერთად მოძრაობას და მსვლელობას. დიახ. არის კიდევ საყურადღებო ის მამდავით, რომ არაერთხელ შევხვდებით სახარებაში ხო ასეთ ეპიზოდს, სადაც მაცხოვარი ეკითხება, რომ სურს თუ არა რომ განიკურნოს. ეს რის დასტურია იმის, რომ უფალი არავის ძალას არ ატანს, ასე ვთქვათ, და სანამ მას არ ექნება თავად სურვილი ადამიანს, რომ განიკურნოს როგორც ფიზიკურად ასევე სულიერად პირველ რიგში რა თქმა უნდა მიზანი მიღწეული ვერ იქნება. დიახ. მთელი არსებით უნდა უნდოდეს ადამიანს კურნება. ეხა ჩვენ კურნებებში უნდა დავყოთ ბუნებრივია ფიზიკური კურნება და სულიერი კურნება. მთელი არსებით როცა გინდა უფალი გეხმარება. აი ხა მაგალითად გინდა მთელი არსებით ფიზიკური კურნება. და ну ლოცულობ ამის და ეს ხდება შემთთვის თავარი. ანუ ფაქტურად ამ პროცესში ხდება ღმერთი საშუალება და კურნება მიზანი. ესეც არასწორია. ეხა ეს სახარებისეული ეპიზოდი ჩვენ უნდა გადმოვიტანოთ ჩვენ სულიერ კურნებასთან, მაგრამ როგორც თქვით, მთელი არსებით უნდა გვინდოდეს კურნება. ესე იგი, ბუნებრივია უფალმა იცის ეს ადამიანი არის მოსურნე იმის რომ განიკურნოს, მაგრამ სიტყვერათაც უნდა დაადასტუროს, ან როგორც თქვით, მთელი არსებით უნდა იყოს ჩართული ამ კურნების პროცესში. და თუ ჩვენ გვინდა კურნება, მარტო სურვილიც არ არის საკმარისი. ბუნებრივია, ხა თუ არ გვინდა, არ მოხდება არაფერი, კურნება კი არაფერი არ მოხდება. ადამიანის ცხოვრებაში კარგი და სასიკეთო
ისეთი, რომელიც ჩვენ არ გვინდა რომ მოხდეს, მაგრამ სურვილს თან სხვა წლით უნდა შეეზავოს. აი მაგალითად ადამიანს უნდა უფალთან იყოს. დღეს ყველა ამბობს იმას, რომ მე ღმერთი მიყვარს, ერთმენა მაქვს. მაგრამ უნდა შევასრულოთ ის სიტყვები, რომელიც უფალმა გვითხრა ჩვენ. აი ნახეთ, უფალი სახარების სხვა ეპიზოდებში არის. ადამიანებს უნდა თქვათ განკურნება, ეუნება წადი შენ სილუამის საბანელთან, დაიბანე, განიკურნები. აი მაგალითად ელისე წინასწარმეტყველი ეუნება ნემანასურს, მდინარე იორდანეში ჩაყვინთე შვიჯერ და განიკურნები. ანუ სურვილს უნდა მოყვეს შესაბამისი ნაბიჯების გადადგმა და შესაბამისად მოდის კიდევაც კურნება. და როდესაც აი თქვათ ადამიანი თქვათ წლების განმავლობაში არის ფიზიკურად მოწყლული და არ დაარღვება მისი ფიზიკური კურნება, ასეთ შემთხვევაში ადამიანმა უნდა სულიერად შეხედოს თავის ცხოვრებას, იმიტომ რომ თვითონ ეს ფიზიკური ცნეულებების თუ ადამიანს ექნება მოთმინება და ღვთისადმი მადლიერება, ძალიან ხშირად ძალიან დიდ მადლს აძლევს ადამიანს და ერთგვარი ცხოვრების ჯვარი ხდება ხოლმე ადამიანისთვის. ზოგი ისე თქვა ამთავრებს თავის ცხოვრებას, რომ მიყვება ეს ფიზიკური ცნეულება, თქვა საფლავამდე, თუმცა ეს ხომ დროებითი არის და თავარი არის უფლისთვის სულიერი კურნება. უფალი ჩვენ გვანახებს იმას, რომ ყველაფერი შეუძლია და ფიზიკური კურნებაც გვინდა ჩვენ, მაგრამ თავარი არის სულიერი კურნება და ფიზიკურად უფრო მალე განიკურნება ადამიანი, თუ ის მიზანში ამოიღებს იმას, რომ აი განკურნების შემდეგ უფრო მეტად გააძლიერებს მოღვაწეობას, უფრო მეტად მოახმარს აი კურნებას და ჯანმრთელობას თავის ოჯახს, თავის ქვეყანას, თავის ეკლესიას. აი ესეთი ადამიანი უფრო სტრაფად განიკურნება და აი ნახეთ, ძალიან ხშირად ესე არის ხოლმე, უფალმა იცის ადამიანის ცხოვრება, წინასწარ იცის. და როცა ადამიანს აი მთელი არსებით, აი მირჩევნია მოკვდე, ვიდრე აი ჩემ სიტყვას გადავიდე. აი ესე თუ ამოიღებს მიზანში ადამიანი იმას, რომ მე ჩემი განკურნების შემდეგ აუცილებლად მთელი ცხოვრება უფალს ემსახურები, აი დამინჯერეთ, ძალიან სწრაფად განიკურნება ესეთი ადამიანი და ჩვენ ვიტყვით იმას, რომ აი არავინ არ განკურნებულა, რთული არის აი ამ მდგომარეობაში განკურნება. უფლისთვის რთული არაფერი არ არის. მთავარია ბოლომდე ვირწმუნოთ. მრავალი სასწაული მომხდარა. აი ეს ხო სახარება არის, ახლა ეს სახარებისეული ეპიზოდი არის ძალიან დიდი სასწაული. წარმოუდგენელი ახლა ადამიანის ხედარსაზე და მდებარე ერთი სიტყვით აღდგეს და წავიდეს და გააგრძელოს და დაიწყოს აქტიური ცხოვრება. და დღესაც უამრავი სასწაული ხდება ჩვენს გარშემო. უბრალოდ ჩვენ თავარია ბოლომდე ვირწმუნოთ, ბოლომდე დავიჯეროთ. არ ვთქვათ რომ რთულია ეს, რადგანაც ღმერთისთვის რთული არაფერი არ არის და ასე უფრო მარტივად განვიკურნებით. მამა დავით, ფიზიკურ ცნეულებასა და კურნებაზე ვსაუბრობთ უფრო პრაქტიკულზე. უფრო კარგად რომ გავნმარტოთ და მეტად გასაგებად ჩვენი მაყურებლისთვის, რას ნიშნავს სულიერი ცნეულება, როდის ცნეულდება ადამიანი სულიერად და რა არის ამ შემთხვევაში გამოსავალი, ხო როგორ უნკურნალოთ საკუთარ სულს? ეხა აი როგორც უფალმა უთხრა ადამიანს და ევას, თუკი თქვენ ჩაიდენთ სოდვას, ანუ დაარღოთ ჩემს სიტყვას, თქვენ მოკვდებით. ანუ ეს სიკვდილი უკვე ანუ ბოლო სტადია არის. ადამიანი ცნეულდება სულიერად და მერე ხდება სულიერი სიკვდილი. სულიერი ცნეულება მოდის მაშინ, როდესაც ადამიანი ჩადის ცოდვებს და ცოდვებს არ ერიდება. უფალი ამბობს, ორ ცოდვას გაპატიებ და მესამეს აღარ გაპატიებ. თავდაპირველად ფიქრის დონეზე ჩდება, წარმოსახვის დონეზე ჩდება ცოდვა ადამიანში და ადამიანმა აქ უნდა გამოუცხადოს ძალიან დიდი ბრძოლა ცოდვას, იმიტომ რომ აქ გაცილებით მარტივია ცოდვასთან ბრძოლა და მისი მოკვეთა. თუ კი ამის შემდგომ ისე ადამიანი არ მოერიდება პირველ ეტაპს ცოდვისას, რომ მასე შემოაღწიოს და გაუხსნის გზას, აი ამის შემდგომ უკვე ადამიანი აი გული ადამიანში შემოდის გულის თქმები ამ ცოდვის აღსრულებაზე. აი ამ შემთხვევაში თუ ადამიანი არ მოიკვეთავს ამ ცოდვას, მერე უკვე ჩადის ადამიანი ცოდვას და აი ეს მესამე სტადია უკვე ცოდვის, უკვე ჩადის ადამიანი ცოდვას და აი აქაც თუ ადამიანი უკვე ერთხელ, ორჯერ, სამჯერ არ მიყვება თავისი ზინდის სიხმას, მოდის უკვე სულიერი სიკვდილი და მონებრივია თუ ადამიანს ეს ცოდვა გაყვება მარადისობაში, მოუნანიებელი ცოდვა. ხო თუ ჩვენ არ ვნანოთ, მაშინ როგორ მოგვეტევება ეს ცოდვები? ნუ ერთი გამოსავალი რჩება მერე ეს მიცვალებულთა მსახურება. ადამიანი რომელიც არ ნანობდა თავის ცოდვებს მიწერ ცხოვრებაში, ნუ მე რჩება მხოლოდ და მხოლოდ იმის იმედზე, რომ თქვა სასულიერო პირი ილოცებს, ეკლესია ილოცებს, მაგრამ ეს ძალიან რთული მდგომარეობა არის. არ ვიცი ჩვენ რა იქნება, ჯობია რომ რაღაც
სანუკეშო იყოს ჩვენი გაწეული ხვაწლი და იმედი იმისა რომ ღმერთი გადაგვარჩენ ჩვენ და აუცილებლად განვიკურნები და სულიერი კურნების გამომხატველი არის უფალთან თავისუფალი ურთიერთობა როცა ადამიანს შეუძლია უფალთან ურთიერთობა მარტივად წრფელად თავდაბლურად ხანდახან შეიძლება ადამიანს რემიც კი დაღვაროს ღვთის წინაშე ძალიან კარგი არის და გამწმენდელი არის ჩვენი ცოდვებისა ჩვენი დაცემული ბუნების აი ეს არის უპირველესი წარმომაჩინებელი იმისა რომ ადამიანის სულიერ კურნებაში როცა ადამიანი ეზიარება და მადლობელია როცა ადამიანი ახსარებას აბარებს და როდესაც ახსარებას აბარებს იქ მიზესებს არასახელებს სხვა პიროვნებებს არასახელებს რომელთა მეშვეობითაც მოხდა ცოდვიშადენ არა მე იმ დაბლებს თავს ღვთის წინაშე აი ეს ყველაფერი არის სულიერი კურნების გამომხატველი და ბუნებრივი ეხა 100% ფიზიკურად 100% ჯანმრთელი ადამიანი არ არსებობს და ჩვენ ამას უნდა შევეჩიოთ ეხა ჩვენი ბებიების და ბაბუების თაობა ისე ყვდებოდნენ რომ ნუ კბილიც კი არ ქონდათ გაფუჭებული და ეხა ჩვენ ხედავთ პატარა ბავშვები უკვე რა უკვე რა ვიცი გაფუჭდებოდეთ ეს კბილები სნეულებები მოდის ეს ვირუსები ამდენი სნეულება არასდროს არ ყოფილა რამდენი დღეს არის და დიახ რა თქმა უნდა ზია როდესაც ჩვენ ვეზიარებით არის მაკურნებელი ჩვენი სულისა და ჩვენი სხეულისა და რაც უფრო ახლოს ვიქნებით უფალთან მით ნაკლებად გვექნება ეს ნეულებები და მეტად შეგვაწუხებს ნაკლებად შეგვაწუხებენ მამა დავით დაახლოებით 3 წუთი გვაქვს სასაუბროდ რომ დარჩენილი რაც შეეხება сахарებას სწორედ сахарების შესახებ ვისაუბროთ ჩვენი საუბრის ბოლოს რამდენად მნიშვნელოვანია ეს ადამიანის ცხოვრებაში ჩვენ საუბრის დასაწყისში ახსენეთ რომ წინასწარ უნდა შევემზადოთ ასე ვთქვათ сахарებისთვის იმისათვის რომ კიდევ უფრო მარტივად გავიროთ კვირას წილოზე როდესაც დავესწრებით сахарებას მოვისმენთ сахарებს. რამდენად მნიშვნელოვანია ეს ადამიანის ცხოვრებაში და რა საკეთებს ის უბრალოდ ადამიანისთვის რა შეეხმარება მას ცხოვრებაში. ნუ сахарება უნდა დავნერგოთ ჩვენს პრაქტიკულ ცხოვრებაში. აი დღე აი ამ сахарებამ ჩვენ უნდა გვასწავლოს მოთფინება. ჩვენი ბიზნეს ეს არის სულიერი კურნება მისაღწევად მთელი ცხოვრების გადადება. და რა თქმა უნდა, ნუ сахарება არის ჩვენი სინთეზის გამასწორებელი. ჩვენ ვიცით, რომ თავდაპირველად ეს გულიწმინდა და სულიწრფელი იყო ჩვენში, მაგრამ დაიკარგა რა გულიწმინდა და სულიწრფელი. აი ამის შემდგომ ყველა მორწმუნე ადამიანი საუკუნეების განმავლობაში ევედრებოდა უფალს აი ამის განახლებას, განსაკუთრებით დავით წინასწარმეტყველი და საბოლოოდ მოდის რა უფალი იესო ქრისტე გვაძლევს ჩვენ თავის მოძღვრებას. თავის სწავლებებს, თავის დამოკიდებულებებს ამა თუ იმ საკითხზე და ბუნებრივია ჩვენში რაც არის ეს სტერეოტიპები და ეს რაზეც ვარ ჩვენ ჩაჭიდებულები, უნდა შევადაროთ сахарებას და რაც არასწორია, უნდა გავწიოთ ეს არასწორი გვერდზე და ნუ сахарება უნდა გახდეს ჩვენი სუნთქვა, ჩვენი ხერხემალი, ჩვენი სისხლის მიმოქცევა. ყველაფერი ნუ сахарები უნდა განვიმსჭვალოთ ჩვენ. და сахарება ჩვენ გვაჩვენებს რომ ჩვენ მარტო არ ვართ, უფალი ჩვენთან არის. აი ეს ადამიანი რომელი ასე განხოვული ადამიანი ამბობდა მე მარტო ვარ, კაცი არ მყავს. დიო. მარტო არასდროს არ ვართ ჩვენ, უფალი ჩვენთან არის. ბუნებრივია თუ აი აქ კაცი არ მყავს, ჩვენ მოძღვრის გაგებაც უნდა ჩავდოთ. ადამიანი ვერ იმოძრავებს თუ მას არ ეყოლება სულიერი მოძღვარი, წინამძღოლი, როგორიც ყავდა ებრაელებს, მოსე წინასწარმეტყველი, რომელმაც ეგვიპტის მონობისგან გამოიყვანა ებრაელიერი, ეგვიპტე ეს არის ცოდვის სახლი და წინამძღვრის გარეშე შესაძლებელია ეგვიპტის მონობას რომ თავი დავახციოთ ჩვენ და რატომ არის რომ აი ერთი და იგივე ესე მეორდება ყოველწლიურად ეს ახალი წელი გვაქვს და ისე ახალი წელიწება ეს ანუ საპასეკო ახალი წელი ანუ ინდიქტიონი არის და რომ უფალს უჭირს რომ ჩვენ გაგვაგებინოს თავისი სათქმელი აი ეს ჩვენი ლიმიტირებული ცხოვრება 70-80 წელი რასაც ცხოვრობს ადამიანის საშუალოდ ესეც არ არის ალბათ ახლა ერთ და იგივეზე უწევს უფალს ყურადღების გამახვილება. იმიტომ რომ ჩვენ სხვა მიმართულება გვაქვს აღებული. ძალიან დაზიანებულია ჩვენი ბუნება, ძალიან სნეული არის ჩვენი ბუნება და საჭირო არის ერთ და იგივეზე თქვათ შეჯერება ყურადღების იმისთვის რომ ადამიანი მართლა მიხვდეს რომ უფალია ყველაფერი და სხვა დანარჩენი არის მოჩვენებითი და აი ძველახმაში ესეთი სიტყვები წერია. წეული არის ისო, ვინც ადამიანზე ამყარებს იმედსო. ანუ რას ნიშნავს ეს რომ ნუ ადამიანი წარმატებას ვერ აღწევს ესე, როცა ადამიანზე აქვს იმედი დამყარებული. იგივე ფსალმოში წერია, ნუ ესო თავართა ზეთა კაცთასა, რომელთან არ არის ხოვრება. მხოლოდ და მხოლოდ იესო ქრისტესე დავამყაროთ იმედი და იესო ქრისტე გამოგვიჩენ ჩვენ ადამიანებს, იმ ექიმსაც, იმ მეგობარსაც, იმ
Հավոտ խոլան էր կատեգորիս ադամիանց, ռոմնեպից գանապիրոբեպ են չյենց կուրնեպաստա, չյենց սուլի էրտա մատերելուկ էթել դղեղոպաստա, թավորեղ ուտիսի մետի արդավ կարգոտեսքոնդես Հասատիարաց մաց նշոս ռոմախլ արդատում դա աղովին ու թուպիսատ դվինելուլց ու դա շեն ռոմքոր կատացայմ սխոստում հրդան էրդու դագի պունդարդի։ Սատաշինը, ծմինդա իղավն սախելի շենի, մովետին սուպևա շենի, իղավն նեբա շենի, վիտարձը ծատաշինը էգրեցը կվեղանասը զետա, ուրի չվենի արսոբիսը, մոմետ չվեն դղես, դա մոմիտ էվեն չվեն թանանադեպնի չվենի, վիտարձը չվեն միութ դա նուշեմի բանեպ չվեն գանսաց դելսա, առամետ միղսնեն չվեն բորոտ իսագան։ Համետու շենի արս սուպևա ձալի դա դիդեպա, մամիսա, դածիսա, դածմինդիսա սուլիսա, աց դա մարադիս դա ուկունիթի ուկունիսան դե ամին։ Միծղալ դա մրավլիթա մոցղալիթա շեին թա ախոց է ուջուլոյբ այդ չեմի։ Ուպրոս գան բանեմ է ուջուլոյբ իսա չեմի սագան, դա ծոդվաթա չեմ թագան գանց մի դեմ է։ Համետ ուջուլոյբ այդ չեմի մե ուծխի, դա ծոդվայի չեմի Համետու ես էր ուջուլոյ բատաշինը մի ուտգա, դա ծոդվ ատաշին ամշամ է դետաման չեմը։ Համետու ես էր աչեշմայր տեպ այշեի խարեն, ուչինոնի դա դապարոնի սիրբնի սաշենիսանի գամոմից խադեն մե, մաս խորոմ է ուսու� Կարեմ միակցի էպ իրի շենից հոդվաթա չեմ թագանդա խովլի ուջուլոյ բայն չեմ նիախոցը, գուլից մինդա դաբադը չեմ թանա գմերթով, դա սուլից ռպելի գան միախլ է գվամսա չեմսը, նու գան մագդեպմ էպ իրի սա շենիսագանդա սուլս դա ուղմրթոնի շեն դա մոյիքցեն, միղսեն մեզ սիտղթագան խմերթո, խմերթո ծխորև իսա չեմի սավ, իխարև դես ենա չեմի սիմարդլես աշենսա, ուպալո, բագենի չեմնի աղախվեն, դա պիրի չեմի ուտրով դես կեբուլեբ աշենսա, գուլի շեմուստրուլի դա դամդաբլեպուլի գմերթ մանարը շե ուրացխոս, կետիլի ուղա ուպալո նեբիտա շենիտա սիոնսա, դա աղեշեն են զգուդենի երուսալի միսանի, մաշինք թնդես, սխերպլի սիմարդլի սա շեսաց իրավի, դա գովլատ Ածդա մարադիս դա ուկունիթի ուկունիսամ դիամին, ալիլույյա, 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 դիդեբ աշեն դա խմերթո, ալիլույյա, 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 դիդեբ աշեն դա խմերթո,
Alleluia, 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 Dideba Shenda, Gmerto Chono Dideba Shenda. Ღვთის მშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ, უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარი გვიშევ სულთა ჩვენთა. Უფალო დიდება შენდა, გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო. Upalo dideba shenda, gadarchine da gamtliane sakartvelo. Upalo dideba shenda, gadarchine da gamtliane sakartvelo. Დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში არაჩვეულებრივ სტუმართან ერთად, გეტყვით, რომ 4 ივნისს დიცა კონცერტო დარბაზში საოცარი მუსიკოსის რომარ ცხილაძის საიუბილეო საღამო ნატრის ხე გაიმართება და სახელობითი ვარსკვლავის გახსნის ცერემონიაც. სუდი სტუმარი კი რა თქმა უნდა თავად ბატონი რომარ ცხილაძე გახლავთ. დილამშვიდობის. დილამშვიდობისა. იცოცხლეთ, ამიხარი რა მოსვლა. ხესე აზვა. ჩეშმედადა. ამენ, ამენ. მე ჩემთვის რავის საერთო თითქმის დილის ეთერებში მე არ დავდივარ, ვერ დავდივარ, მაგრამ ნუ აი აღმოსავლეთ ჩემ ენტუზიაზმზე ძალიან ზეიმია ჩემი. დიდი მადლობა. ეს ვიცი და სწორედ ამიტომ ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ. გადავდივ ყველაფერი საერთოდ არ მეძენია ღამე რომ არ დამეგვიანა. გუშინდელებით უნდა ყოფილიყავი გუშინ, მაგრამ ამსაცობენ, მაგრამ დღეს მაინც აქ მოახერხე და ღვთისმსახურები დღეს 5 წუთი უკვე აქ ვიყავი, არ დამეგვიანა და ზამეხარია თქვენ თავარ და ზამეხარია ის რომ პირველად ვაჟღერებ პირველად ეთერში არც ტელევიზიაში მე არ მithkhia ეს იმიტომ რომ ვაკეთებ მე რა ვიცი მე ამასენდება მსგავსი პრეცედენტი მე მივიღე ესეთი გადაწყვეტილება ჩემ ოჯახთან ერთად რომ თბილისს ჩემ თბილისს და ჩემ საქართველოს ვაკეთებ ამსაჩუქრებს რომ საღამო 4-ში იქნება უფასო. რა სამბოთ. კი. ძალიან საინტერესო ინფორმაცია მოგვაქვს. ჩემთვის თავარია რომ ეს ადამიანები დღეს მე ვიცი რა მდგომარეობა, მაგრამ მე ვიღეს გადაწყვეტილება და იქნება რა თქმა უნდა დაბადებული სტუმრები, მოსაწვევები თავის ადგილებით, მაგრამ რა თავარია მეტი ეს ადგილები იქნება უფასო და რა ვიცი დიდი მე დიდი ეჭვი მაქვს რომ ეს გამოიწვიოს ისეთ დადებით ეფექტს რომ რა თქმა ეჭვიც ეს სამაგალითო ექნება დამოუკიდებლად ეჭვი მოვალთ და დიდი ეჭვი მაქვს რომ დამჭირდება ალბათ საღამოს გამეორება აჰა აქედან ამოდა იმიტომ რომ იმდენი წერდა ფეისბუქში ისეთს როგორ უნდა და მოსვლა მაგრამ დღემდელი სიტუაციიდან გამოდნერე და რო ხედავდი ამ საოცარი ხალხის ამ ასუბის რომ უნდოდა მე ყოველთვის იმას გავყიდი ამასვის ზამბი ნუ რაღაცა დიდი ეფექტი იყო და მე მივიღეს გადაწყვეტილება და იქნება აბსოლუტურად უფასო ყველასთვის აბსოლუტურად და მე ხარია რომ ჩვენ ერთად გავიცანოთ ჩვენ დიდ ისტორიას მე არ მეკუთვნები მუსიკოსებს მე ჩემი ჩემი ხარ არაფერი ხარ იქნება ეხლას აღჭერდება ეს იქნება ხალხის ზუსტად ვიცი რომ ჩემთან ერთად იმსრულებს მთელი დარბაზი იმღერეს იმიტომ რომ ესეა და იმიტომ რა ასე რომ მე ვიცი აი პირველად ჩვენ აი ამ ჩვენია ეს ტელევიზია მე სათული ეს ყველასია და პირველად აქ გავაჟღერე ეს თემა ჩემო ვიგი ჩემო სოფო რომ ნიშნულია ჩემთვის სადმე თქვა პირველად ეს ინფორმაცია ხო ჩვენი ხადამჭერია იმედი
პირველი არხი რუსთავიური ესე იყო გააჩუღებენ, მაგრამ აქ დავასწრებ მე მათ. ჩვენს გამოგიტყდებით, ძალიან გაგვეხარდა რომ გუშინ დაარბიანეთ და დღეს მოგწანთ. მართლა, აი ხო ხედავთ, აი უფალი ალაგებს ამის ამას და თავარი რა არის? საერთოდ მსგავს კონცერტებზე მუსიკოსი მისი მუსიკოსის საღამოებია ძალიან ბევრი სამეგობრო კოლეგები გამოდიან სცენაზე, მაგრამ მე აქ შეზღუდული მეხება აბსოლუტურად, ანუ არ იქნება ეს დიდ. იქნება როგორც ყოველთვის ჩემ საღამოზე 10 წელი მქონდა, მე 2018-ში დიდი მსგავსი საღამო და თავობათაც ვლა ამყავს, მე ყოველთვის გამოყავს პადარები. და აქ ჩემ გვერდში იქნებიან არესტი კვარტეტი 4 არჩეული რამინელები. დიახ. ეს ბიჭები, ეს ბავშვები იქნებიან ჩემ გვერდზე. იქნებიან ქართული ხმები, ჩემი სამეგობრო. იქნება არჩეული ახალგაზრდა ოგონა, რომელიც ახლა იწყებს და ძალიან მოკლედ ერთად რთული ჩემი ახალი სიმღერა დუეტში გვაქვს აგებული მარიამ მამის ბედიშვილი, ძალიან საინტერესო გვარია. გვაში მამაც არის, დაც არის, ძმაც არის, ისე ძალიან კარგი გოგოა და მოკლედ ესეთი ცირე შემადგენლობით, მაგრამ ძალიან დიდი მუსიკით და ძალიან დიდი სიყვარულით ჩვენ აი ჩვენს ველეს. და ესეთი არ იქნება ძალიან გრძელი, იქნება ესეთი ზუსტად ეს დაახობეთ თავის საუბრიანებით ყველაფერთან ალბათ საათ ნახევარი. ერთ ამოსუნთქვაზე იქნება ეს აღამო. დიახ. აუ ვთვლობ რომ დავდოთ ეს ისტორია ერთად ყველამ, რაც დღევანდელ დღეს ძალიან მნიშვნელოვანია რა. ამის საფუძველს ამ ეჭვის და ამ მეგობრობას იქნება აზრის რომ მე გამოდივარ თბილისის ბიგბენთან ერთად, ბაიოს ბატონი რაიოს კანდელის მაესტრო გივი აჭიჭელას მერ ამ დიდი ისტორიის შემსრულებელი. და აი ბიგბენჩი დაახლოებით 25 ადამიანია, საკმაოდ დიდი ორკესტრია. დავთა ის თბილისი. ისეთ მომენტა მე რო მე გავიზარდა და მე ის თავობა ვარ ის თბილისელი ვარ. ზუსტად ესე მინდა თქვა, რომ სადაც იყო ყველანაირი კონფესიის, ყველანაირი წმენდის, ყველანაირი ეროვნების, პოლიტიკური შეხედულებების და არაზუ ჩვენ ერთმანეს არ ემოვებოდეთ ამ განსხვავებული აზრის გამო. იმას ქონდა თავისაზე მე, მაგრამ საერთოდ ჩვენ ყველანი აი რას მოხდა ჩვენი საოცარი ბიჭების საწამადება, ჩვენი ერის ამადება ფებუთელების მეფხედლობაში, აი რაზე იმის იყო. ანუ მე დავთვა ამ ბიგმენში. რომ მევედი მე ყველა შენ ნახობი, მაგრამ იქ ზუსტად დავთვა ეს სიტუაცია, რომ იქ ზუსტად იგივე რაც თქვი, იქ არის ყველანაირი აზროვნება სხვადასხვა, მაგრამ ჩვენ იქ ერთმანეთს არ ვიმომებით. და მე დიდი იმედი მეყო ეს საღამო იქნება ერთგვარი გამეორება იმ ზეიმის, რაც მომხდა იმ საუსა დღეს და ჩვენ აი ამ ურთიერთობით, ამ მუსიკით, ამ ერთადგომით ჩვენ იმას ვეტყვით ხალხს, რომ დარბაზში იზრდებიან ჩემი სამეგობრო, რომ როგორც აქედან ის ყველა ასვეთდა და მაინც ერთად მოვიყო ჩვენ ასე თუ ისე. დიახ. გადავლოხოთ უნდა ეს ახალ ერთული ეს პერიოდი. და ამაში რა თქმა უნდა თქვენი მუსიკა და არაჩვეულებრივი კონცერტი დაეხმარება ადამიანებს, რომ ერთხელ დაფიქრდნენ თუ რა არის ამ ცხოვრებაში ყველაზე მთავარი ეს ერთობა, ეს სიყვარული და უფალი. რა თქმა უნდა, კი, თავისთავად და თან თუმეტეს მაშინ, როდესაც თქვენ ასეთი გადაწყვეტილება მიიღეთ, ბატონო რომა, რომ უფასო არის კონცერტი, ეს ძალიან დიდი ეს ერთად მე მასადებს გასულა. არა, არა, ნამდვილად არის, ვერც ვერ. არა, მოტოა, თესოფლოში ესე. კი, ბატონო, ნამდვილად ერთად. და დარწმუნებული ვარ, რომ არაერთხელ მოგიწევთ კიდევ გამართვა ამ კონცერტის, იმიტომ რომ მთელი საქართველო იქნება მსურველი. მე ამაში დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ საღამოზე მოვიდნენ, კიდევ ერთხელ მოისმინონ და შეიგრძნონ ის ბედნიერება, რომელიც თქვენს მუსიკას ასე ჭარბად აქვს და დიდი დოზით აქვს და ადამიანს დააფიქრებს თუ რა არის მთავარი ცხოვრებაში და რა მიზანს უნდა მიყვნენ. და მთავარი კიდევ ის არის, რომ ახალგაზრდებში, პატარა თაობაში ამ ყველაფერმა პოპულარული არის და კარგად იაზრებენ თან, რაც მთავარია და სწორად გადმოცემენ იმას, თუ რაც ჩადეთ თქვენ ამ სიმღერაში. ხო, ერთგვარი ჩემი მუსიკა, ჩემი მუსიკა ეს ვარ რაღაც კურნალია, ეს მე ყოველთვის მე ვაგვირდები, რომ
Албат ме мускуси урган амасули кави бисле боди ешеми, аутсилердат. Бисле боди деда ешеми ехо чеми. Аки да гамдар, ме киде амин да ткару. Инден да арги стафи шеми кура. Сапузвачи, сапсу вашен да азикуали пари туарари и сара шен да бада. И се те шемат гелуба, тели чеми, ресурианат, гадавеби, згупианат, продусерианат. Я бы сказал, шида сам заработал разводеба. И с этих ангелы на профессиональные были разговоры. И когда долго дури фильмы с дахо бы тети тут пе утяне, чем мы ходили бы за чем история, с этим концерте. Да, я без презентации, если бы концерт еще чем дек, ну сейчас там это же было. А у тебя тут какие патрижи бы, а у тебя лепат. Да, рави си, мы рави, да, они ты именно мы замен да дедин мадо ботва им спонсоры обсудить медальных как бы эти да арабы все сарис когда бы гаса куда бы минда мы свой кевис туда бы мы на дуат арабы луда если там там мы будем у вас минда дедин мадо ботва батон тема чонияс арми гона мы да адам я ну если ты говоришь дома медама на хада она не рад да да мы хвалю с проблема мы дресс из дрея ки Дресает тут транхатуара, когда верапис верагате. Мэр из утули самсахурс. Утули самместу самсахурс. Он у нас айрес, заандиди, эстуртиру. Пенам из айреда, сакмал заандиди, дэба. Мэр им сахвы бис гонорары би, диди экраны би, ихтеба, ихсеназе, элапери рэтат. Амчема, амстафмада, амчема, амсам, самогурган, он кот заандиди, заалендиди. Компания висолма заанди деп атымса экранзе тел халакши ихлеба дид экранзе ихлеба эсеклама чеми да могут ананайра та стилопро хахи агопули да ачызда бедеди чумна көзөсө сиклеба Унебреви ам сагамос куян атруис хеда натруис хе არის гениалური ნაწარმოები თქვენი შემოქმედებიდან Сошолис დღეს შეუსუნდა 59 წელი Ай, საინტერესოა ისტორია როგორ შეიქმნა და როგორ მოახერხა ამ ნაწარმოებმა რომ დღემდე ის ასეთ პოპულარულია ახალგაზრდებში და ყველა თაობაში განვითარდა. ყველა თაობა მე სიმღერები რომ დაგეწერთ ეს სიმღერა ექნებოდა საკმარისი იმისთვის რომ ეს შეეყარა თქვენი პიროვნება და თქვენი როგორც მუსიკოსი. რა, ეს თავი ძალიან შედა ყები მე ამ ისტორია ძალიან შედა მეკითხება და მამალ ჩვენოსავით ვიცი ზეპირო ეს პასუხი ეს პერა შეიქმნა სიზმარში. Ანუ მე არ მიყვარს ეს ზაპლის უყვები, მაგრამ ფაქტს ვიზახე დილით რო აღვიზე წინა დღეს ადამიანები ასფახელზე მაგრამ ახასიათებთ და მე ჩვენ მაგ ან კარგათობა თუ ცუდათობა პირველზეები მეტუმეტად და იქ კულალობ ჩემ საკუთარ თავს. Და თვითონ დაუღლა ეს მოდია და გამახსენდა რომ სამომისმენი ეს ვიცი მე ეს მელოდია და ამოტივდა და უცებ რომ ესეთი ანფასი იყო ფასი იყო გავხმარე ძალიან აღლები ხე და უკანა ფონი იყო ცხაჩი მე მსგავსი წვანე მე არ მინახია იყო ხასხასა წვანე ლამაზესი წვანე მაშინ მობილურები არ იყო და ნუ ნატვის ხე და ყველა სიმღერას ხო თავისი თვლა აქვს თავისი რიტმი კარგი და და აურეკე ჩემ მეგობარს ერგემლიძეს უზალის და სპარსულის ერთ-ერთი პირველი ეხსა მე მეთხარი ამის მე ჩვენ უნდა გაჩერებულიყავ მე მეთხარი და ჯო ჩავასწინე თევსმეძახი ჩვენ რიბა ბალონკას რო მელოდია და და ნატვის ხე და ნატვის ხე მე დაბლოებები და დილით რო ტელეფონით რო ჩავასწინე საღამოს 5 საათზე უკვე ვიყავ ბატონ რობერტის სამაშინ 75 ეთებოდა დიდი ისტორია და იქ რომ მოასმენენ, ნუ აი წუთნახევარი ხმა ვერ ამოიღეს იმდენად. Და რა ვიცი, აი მესამე დღეს უკვე სადაც პირველად აღღდა ბატონი გოგა პიპია ჩემ მეგობრის ოჯახში, ეგნატე პიპია ეჩინების ოჯახში, თელი თბილისი იყო დაახლოებით 50 კაცი რაღაცა დიდი წვეულება იყო და იქ რო შევასრულე, ნუ იქ საოცარი რამ მოხდა და რო დაიმახსოვრეს მე მესამე დღეს უკვე ოჯახებში რო დავდიოდი ქუჩაში მართალია დამახეჭებულად მაგრამ იყო ეს ამბავი ცელობა და უკვე იმ თავიდან ამის ფაშორის მაშინ კულტურის მეზო იყო ბატონი ოთარი თაქთაქიშვილი აჩვენე ადამიანი შეხარ ვენახის ამ ბოლო ამ ვერსიის ავტორი რაღაც დღეს და
მან თქვა რომ მე ვიცი ორადორის სიმღერა რომელიც მესამე დღეს უკვე პოპულარული იყო ეს არის მე ფაიტონებოდა პატრისხე ასე ჩამოყალიბდა შემოვიდა ეს სიმღერა და სადაც არ ჩავდივა რომ ესმით თუ არ ესმით ქართულიენა ნუ აი საუსარი დაპირდება ე თქვენი ბიოგრაფიიდან კიდევ ერთი ცნობა ასე ვთქვათ რაც ვიცით თქვენივე მიცემული ინტერვიუდან ამოღებული არის ის რომ ეს პროფესიები ახსენეთ რომ არ გამოსულიყავით მუსიკოსი იქნებოდ ეჩიმი ეს თქვით და ეჩიმთან ერთად ვიცით რომ კალათბურთსაც თამაშობდით ადრე წარსულში აი როგორ ჩამოყალიბდა თქვენი როგორც მუსიკოსის ცხოვრება საინტერესო ეს ნაბიჯები ალბათ როგორ დაიბადა მუსიკოსი რომერ ცხილაძე იგი რა არის საუსარი რა მოხდა 15 წლამდე ძალიან დიდი პერსპექტივა მქონდა მაშინ საქართველოს ნაკრების და თბილისის დინამო იყო ერთ-ერთი გუნდი ლევან ნიცხიმელი იყო ცნელი და მაშინ დუბლები არ იყო იყო ახალგაზრდული დინამო და მე ითამაშობდი ძალიან დიდი პერსპექტივა მქონდა და 15 წლის ასაკში მამაჩემსთან მქონდა ურთიერთობა ჩვენთან სტუმაც იყო და ეხვეწებოდა რომ არ დაანებოს და დავავიო ძალიან დიდი პერსპექტივა მქონდა მამ ამაჩემმა მე ვერაფერს ვერ ვეტყვი თვითონ უნდა გადაწყვიტოს მე მგონი სწორი გადაწყვეტება მივიღე, ანუ ან უნდა დავყოლოდი კალაბურს, ან ამ მუსიკაზე. კალაბურში 40 წლამდე მაქსიმუმ ვითამაშე ხო? მე ხა ვიხდები 100 წელს ვიხდები თუ 90 წელს, ჩემი აკურს მაინც ავიღებ. ასე რომ მე მგონი ამ გენიალურ დაწერბობებსაც დავკარგავ. კი, კი, ალბათ, კი და რა ვიცი, მე ჩემში მაინც რო უყურებ ხა NBA-ს თამაშებს და ევრო ლიგაზე ჩვენ ბიჭოს დაწამოდებას უსურვებ. სხელები მექავება, მე სუმი და თამაში. სხვაშო ძალიან ერთ თამაშია, ანუ ერთ ალღაზია კალაბურტი და მუსიკა. დიდი შემოქმედება ეს ის ულამაზესი სპორტია და ასე რომ აკალაბურტელი ვარ. ბატონო როა, შემიძლია არ გითხოთ ახალგაზრდა თაობის შესახებ, თქვათ, თქვენ როგორც მუსიკოსი როგორ აფასებთ დღევანდელ მდგომარეობას? სოფო, რა, ძალიან מחარეს მერა. ჯერეთი დიდი იმედი მაქვს რომ მასა მაინც დაბრუნდება გემონებისკენ და უკვე არის ეს ნიშნები. ვერ წამოვიდგენ თქვენ როგორ აი რამდენ ახალგაზრდები, რამდენ ახალგაზრდები მე მინდა გას მუსიკოსები, სულ აი დღევანდელი 20 წლის 25 წლის თხოვნე რომ უფლებასო თქვენის სიმღერებს შევასრულოთ. ეს შეთვის აბედნიერება რომ კონცერტებზე, ტელევიზიებში ასრულებენ ჩემს სიმღერას, ანუ მიხვდნენ რომ თავარი ეს კი არის რომ დღეს როჟღერს და მე ხუთ წელიწადში რომ უკვე აღარავის აღასო და ამ მედროვე მუსიკა არა ზომბერო ამ ჩემ ამ მუსიკაში არის ფიქრი ჩადებული ფილოსოფია უძილოღამები ის რომ არ ეხება ასაკი დრო არ ეხება და რას თავარია არ ეხება რას თავარია შეიძლება ის რომ ეროვნება და რელიგია ყველასე აბსოლუტურად ევროპაში ერთხელ ადამიანებმა ბელგიაში ვიყავით რუსიაში მანქანის საბურგული ქონდა ღია და ვაწერდი ჩემ მუსიკას ფაშვეს ატვისხეს და ორი ადამიანი ცოტმარი იყო მე თვალსაფერ ასაკოვანი იყო ცოტა ხალხი მაგრამ ძალიან სიმპათიურები და გაჩერდნენ და მე ახმარულ ხარ ეს მე რაღაცას ეხმარა და აწეული იყო სამა ის მოდა ხმა და რო დამთავრე რომ მოჭა ეს იყო სპეციალურად არ დავკეთე იქამდე რომ ბოლომდე რომ ესმინდა და რომ მეცხეს აი ხო არ მესმისო ამ თამამ მეცხა მაგრამ ზუსტად ვიციო რომ ეს ვის ერისო ჩემთვის ერისო დიახ მეცხეს მე ნუ ზან მე სხვაშოს მე ზალენ იმ საღამო სადაც ხუნა მე საღამო დავაბადეჟე და დიდი მედი მაქვს რომ იყვნენ მე ამნახე მაგრამ თვითონ ეს ფაქტი რომ მას არ ეხება არ დრო და არ ეხება და ახალგაზრდა რო დაბრუნდა და რომ მიიღე ეს გარანტულება ასე რა ასულები ჩემ ამ ნაწარმოებებს ამას დიდი ბედნიერება და სიმდიდრე მე ამჭირდება არანაირად ბევრ კინო მუსიკაზე გაქვთ ამუშევარი და შექმნილი გაქვთ კინო მუსიკა თითქოს ალბათ თქვენი შემოქმედების უმეტესი პროცენტი ესე რა მუსიკა მე რო წერ უკვე საუნდტრეკით ფიქრობ. თუ მსვენელმა არ დაინახა რაღაცა მოქმედება, ცარიელია მაშინ ეს. ნებისმიერი ჩემი გენერაცია შეიძლება გნებათ კომპოზიცია, გნებათ რამე სიმღერა.
ყოველ თვის ვთვლობ რომ დავინახო რაღაცა აი ფილმი და საუნდტრეკად ჟღერს და აი შეკითხვა იყო ეს ზოლი ძალიან ის ვიატა რომ ისობენ ეთყობა მას იმერული ისაა მას გავდა ეს მეთუდო კოტეს ეს არის ნიჭის ეპიცენტრი მადლობა დიდი საბადო იქიდან მოდის თქმის 80% მოდის ჩვენი აი კულტურა და ჩვენი რა ვიცი ეს ყველანაირი ის რაც ჩვენ ჭირდება და ბევრი ფუთაისელი მომყავს მაშინ 4 ივნისს აუცილებლად ასე რომ მე მახარებს რომ დიდი ნაწილი ახალგაზრდობის უკვე წამომვიდა აკეთკე და ყოველ დღე მირეკავე რომ უფლებათ ხოვე რომ თუ შეიძლება რომ შევასრულოს და ეს უბრალოდ და მე ვემნები რომ მე როგორც არ დაგერეკად ჩემთვის დიდი მადლობა რომ აყვადგებას ეჭვდა ეს ჩვენ ეთიკა დღეს სწორია ეს რომ ავტორს ვერ ეკითხები მაგრამ აბსოლუტური უთხება მაქვს თუ შეიძლება ესე რომ გამოხატო და მახარებს მე ძალიან ეს ფაქტი ძალიან მახარებს უფრო მეტად ალბათ გაუხარდება იმ მუსიკოსებს ვისაც არ აქვს შესაძლებლობა და ვისაც უნდა და welcome ხოთ ყველას ეპატეჟები დიდი სიამოვნებით დავეტებით იქ ებატონ ადგილების კამერების როარ იყოს იქ კიბეები გვა ჩვენ გვედა და აუცილებლად მოვდივართ მთელი საქართველოს ძალიან გამიხარდა დიდი მადლობა მომწანებს ვისურვებთ ძალიან დიდი მადლობა თქვენ რომ მე დამისახეთ დიდი მადლობა რომ თქვენ არ დამაძინეთ დღემდელი დღე მიხდება ძალიან კარგი, იმიტომ რომ აქედან დღემდე დღე აკდამეწყო და კიდევ მეტყვი მეტყვი, რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო პირველი ჩემი ინტერვიუ. პირველი ინტერვიუ ამ ჩემ ამსალამბოს თემაზე და ირგვლივ და საპატრიარქოს ტელევიზიაში, ერთლოვნებაში, თქვენთან ერთად ულამაზეს ადამიანთან ერთად და თქვენ სტაბს, ოპერატორებს, თქვენ რიმეორებს, ყველა ძალიან დიდი ზღვაზე და გელოდებით 4-ში. აუცილებლად კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რომ გუშინდელის ნაცვლად დღეს მოგზანდით ჩვენთან. აუცილებლად მე დღეს მომსვლიყავით ჩემთან სამ. და დიდი მადლობა იმ საჩუქრისთვის რომელიც ჩვენ ყველას სათითაოდ გაუკეთეთ. ძალიან დიდი მადლობა. ეს საჩუქარი მე გავუკეთე ჩემთან. მე ჩემთანთან ვიყო აბაყი რომ მე არ გადაწონა რაღაც ფინანსებმა, რაღაც ეთილდღეობამ. ჩემი ფინანსი და ეთილდღეობა ის რომ გულანთებული და ბედნიერი თვალები იყოს იქ ძალიან ბევრი და ესაც იქნება. ძალიან დიდი მადლობა. თქვენ კი შეგახსენებთ რომ 4 ივნისს დიდ საკონცერტო დარბაზში საოცარი მუსიკოსის რომარ ცხილაძის საიუბილეო საღამო ნატრის სპიორ ცხილაძის საიუბილეო საღამო ნატრის ხე გამართება, სადაც როგორც უკვე აღნიშნეთ, დასწრება უფასოა, ამიტომ შეგიძლიათ რომ დაესწროთ ამარაჩვეულებრივ საღამოს და ძალიან დიდი სიამოვნება მიიღოთ და რა თქმა უნდა სახელობითი ვარსკვლავის გახსნის ცერემონიაც გამართება. ცირე ვიდეო როლის შემდეგ დაიბრუნდებით მომდევნო სტუმართან ერთად. Thank you.
დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, დაგრძელდება ჩვენი გადაცემა. კონკრეტულად ახლა კი ვისაუბრებთ სინუსიტების შესახებ. სინუსიტი, რომელიც არის როგორც ქრონიკული, ასევე მწვავე ფორმით. თუ როგორ ვლინდება იგი, რა სახის გართულებები შეიძლება მოყვეს, როგორ უნდა მისი მკურნალობა, როდის ქირურგიული ჩარევა, ამ ყველაფერზე, რა თქმა უნდა, პასუხებს მიიღებთ ჩვენი სტუმრის მეშვეობით, კაპიტანი ეკატოფურიძე, ოტორინოლარინგოლოგი. შემოგვიერთდა და როგორც უკვე აღნიშნეთ, წავა და ქრონიკული სინუსიტების შესახებ ვისაუბრებთ. დილამშვიდობის, მადლობას მოგახსენებთ, ქაბატონო ეკა. ქაბატონო ეკა, სინუსიტი ცხვირის დანამატი ნაწილების ანთება, რომელიც გამოწვეულია სხვა ინფექციებით, ასე ვთქვათ, 2-3 კვირის განმავლობაში შეიძლება გაგრძელდეს, თუმცა არის გამწვავების პერიოდებიც და როგორც უკვე აღნიშნეთ, არასწორი მკურნალობის შედეგად შეიძლება იქამდეც მივიდეს საქმე, რომ გახდეს აუცილებელი ჩარევა ქირურგის, ხო? დავიწყოთ საუბარი თავდაპირველად იმით, თუ რას წარმოადგენს საერთოდ და როგორ ვითარდება ხდება ეს განვითარების ეტაპები და გამომწვევი მიზეზები. სინუსებით დავიწყოთ, რომ სინუსი ეს არის ცხვირის გარშემო მდებარე ღრუ ჰაეროვანი წარმონაქმნები, ღრუები, რომელიც ასევე ჰაერთანთან ამოფენილია ლორწოვნით და ისინი მონაწილეობენ როგორც ჰაერის როგორც სუნთქვაში, ასევე ღრუებსა და ატმოსფეროს შორის წნევის დარეგულირებაში. 4 წყვილი სინუსი არსებობს და იმის მიხედვით, როგორც ვთქვით, ცხვირის გარშემო და იმის მიხედვით, თუ რომელი სინუსის ანთება, თავისი სახელწოდება ქვია, ესე მოკლედ რომ ვთქვათ. თუ არის ზედაყბის სინუსის ანთება, ეს არის ჰაიმორიტი. ყველას მოიხსენება, ყველა ძირთადად ეს დაავადება იცის. თუ არის შუბლიზვლის წიაღის ანთება, ეს არის ფრონტიტი, ცხვირის ძვლის წიაღების ანთება, ეთმოიდიტი და ძირითადი ძვლის ღრუს ანთება, ეს არის სფენოიდიტი. დიახ, ამას ბუნებრივია, ამ ყველაფერს თავისი განვითარების საფეხურები აქვს, ან აღნიშნეთ, რომ გარკვეული ინფექციებით იწყება მისი განვითარება, მაგრამ უფრო ზუსტად როგორ ხდება ის ანთებითი პროცესი და რა გართულებებამდე მივდივართ. დიახ, სინუსიტის გართულება, ძირითადი გართულება და სინუსიტი დაავადება, ესე ვთქვათ, იწყება რესპირატორული მწვავე ვირუსული ინფექციის გართულებით. როდესაც ვირუსული ინფექციით ავადდება ადამიანი, ხდება ცხვირის ეგრეთ წოდებული გაჭედვა, აღარ ხდება ჟანგბადის ნორმალური მიწოდება, ცხვირი ვერ ატარებს უფრო სწორად ჰაერს, ასევე ვერ ხდება ექსუდატის გამოყოფა, ვერც ცხვირის ღრუდან, ვერც სინუსებიდან და ანთებადი ლორწოვანი გროვდენ ლორწოვანი და პატარა მილაკები, რომელიც სავალებია ეგრეთ წოდებული ცხვირის ღრუში ხსნება ღრუების, ესეც შუბდება და ვერ ხდება ექსუდატის ევაკუაცია. ეს ყველაფერი აწყება, აი ეს პროცესი აწყება კედლებს ღრუების, ეს კარგი პირობებია ბაქტერიების გამრავლების და იწვევს შემდეგ სინუსიტის განვითარებას. სინუსიტი გვაქვს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მწვავე და ქრონიკული. მწვავე ქრონიკული რინოსინუსიტია ძირითადად და ის შეიძლება გართულდეს, თუ არის არასწორად ან არასრულყოფილად ნამკურნალები რინოსინუსიტი, გართულდეს, მორეციდივე გახდეს და გადავიდეს ქრონიკულ ფორმაში. ქრონიკული ფორმისთვის ასევე დამახასიათებელია, რა იწვევს ქრონიკულ ფორმას, როგორც ვთქვით, მორეციდივე მწვავე სინუსიტი და ასევე იწვევს ვერ ვიტყოდი, უბრალოდ დამახასიათებელია იმ ადამიანებისთვის, ვისაც აქვს ალერგიული რინიტი. ეხლა მოგეხსენება, სეზონური ალერგია არის, ეხლა იმით გაზაფხულზე მრავალი მცენარის ყვავილობის გამო.
და ალერგიული რინიტი, ასევე ცხვირის ფორმის დეფორმა, ცგიდის გამრუდება, პოლიპი, მაგალითად ჰაიმურის ღრუში. ზოგიერთი შეიძლება წარმოუდგენელიც იყოს, ქალბატონო, კა ზედა კბილზე არის საუბარი, მისი ანთებითი პროცესია, ეს პროცესი, დიახ, ის კბილები, რომლის ფესვით შედის ჰაიმურის ღრუში, მესამე ეშვი კბილი რომ ქვია, ეშვიდან მეოთხე, მეხუთე, მეექვსეს ფესვი ძირითადად შედის ჰაიმურის ღრუში. თუ ამ კბილის ფესვზე რამე პროცესი მიდის, ის შეიძლება იყოს მაპროვოცირებელი ჰაიმურით. ჩვენ გვგონია ზოგჯერ, რომ აი ვირუსი ქონდა, იმ კურნალა არ დამთავრდა ეს. კბილი არასდროს არ არის ეჭვი კბილი ასე ჩემ. თუმცა ყოველთვის ვნახულობ ხოლმე თუ არის დაბჟენილი კბილი, როცა პაციენტს ინჯავ. მაგრამ შეიძლება არც იყოს დაბჟენილი, იყოს იქნებ სულ არ იცოდეს. ეს კვლევა უნდა გვაჩვენოს აუცილებლად. მწვავე სინუსიტი, ეს არის 2-დან 4 კვირამდე პროცესი და 8-12 კვირიდან კვირას პროცესი, ეს უკვე ქრონიკულია. და რა პერიოდი შეიძლება გასტანოს ამ ქრონიკულმა კურნალობამდე პროცესი, ალბათ, ხო? 8, ანუ თვითონ ქრონიკული რომ ქვია, არის 8-12 კვირა. მკურნალობა სხვათაშორის არის ხანგრძლივი, 1, 2, 3 დღე არ არის, არ შველის სინუსიტის მკურნალობას, კომპლექსური მკურნალობა არის და აუცილებელი მთავარი უპირობო არის ნაზალური სპრე თავიდან და ყოველთვის, ასე ვთქვათ, პრევენციისთვის, როდესაც ვირუსული ინფექციით ავადდება ადამიანი, ცხვირი უნდა კონდეს გახსნილი. ეს იმიტომ რომ არ განვითარდეს სინუსი, ევაკუაცია მოხდეს ლორწოვნის თავისუფლად ცხვირის ღრუდან და როგორც კი შეშუპებული ლორწოვანმა არ გამოიწვიოს ეს ჩივილები, ამიტომ ცხვირი უნდა იყოს თავისუფალი. ეს ანთებითი პროცესი თავისთავად როგორც კბილზე, ასევე ყურზე და ასე შემდეგ ვითარდება და ეს ყველაფერი ერთმანეთთან არის დაკავშირებული. ცხვირი, ყური, ხახა, ყველაფერი ერთმანეთთან არის დაკავშირებული. აუცილებლად უნდა მივმართოთ ოტორინოლარინგოლოგს, არის შესაძლებელი სახისმეტყველებაში. იცით როგორ არის? ეხა ისე საკმაოდ ბევრი მედიკამენტი არსებობს. თუ ქრონიკია პაციენტი, იმან აუცილებლად იცი საიდან და როგორ უნდა დაიწყოს. მაგრამ არის შემთხვევა, რომ მაინც ვერ ერევა თვით მკურნალობა, ვერ ერევა არასრულფასოვანი, არასწორი მკურნალობა. ამიტომ ჯერ უნდა მოხდეს დიაგნოსტიკა, ხდება ანამნეზის შეკრებით, ჩივილის მიხედვით პირველადი, მაგრამ აუცილებლად გვჭირდება მე ინსტრუმენტული კვლევა, თუნდაც როგორც თქვით კვლევის მე. როგორი არის ეს კვლევის პროცესი? ეხლა გეტყვით. აუცილებელია ჯერ ჩივილის მოსმენა, შემდეგ რინოსკოპია შეიძლება ჩატარდეს, რენტგენოგრაფია ჩატარდეს, წიაღების ჩატარდეს, ენდოსკოპიური კვლევა, კომპიუტერული და მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფია, რაც დადასტურებულად გვეტყვის, რომ იქ არის სინუსებში არის მარტო შეშუპება ლორწოვნის ჰიპერტროფია, თუ არის დაჩრდილვა, თუ არის სითხის დგომა. ანუ ჰორიზონტალური სითხის დგომა შეიძლება იყოს, ანუ ამოსებული იყოს წიაღი. ქალბატონო ეკა, ვისაუბროთ ასე იმაზე, თუ როგორი არის სიმპტომები, როდესაც მოგახსენებთ ახლა სინუსიტის შემთხვევაში. სინუსიტის დროს, როცა რა თქმა უნდა უკვე ძალიან გამწვევული, ამ რინოსინუსიტს ვეღარ შველის პაციენტი თვითონ. არის ძალიან ძლიერი თავის ტკივილი. თავის ტკივილი არის გამოწვეული, როგორც ვთქვით, ლორწოვანი შეშუპებული, იქ სითხე, სავალები შეშუპებული, ვერ გამოდის ექსუდატი და აწვება კედლებს. ეს ჟანგბადის უკმარისობაც არის ამ დროს, იმიტომ რომ ცხვირი, როგორც მოგიხსნება, სასუნთქი ორგანო და ცხვირით ხდება ადამ ორგანიზმზე სრულფასოვანი ჟანგბადის მიწოდება, ესეც იწვევს თავის ტკივილს, სახიძულების ტკივილს იწვევს სინუსიტი, თვალბუდის ტკივილს იწვევს, შეშუპება შეიძლება განვითარდეს, კანის ჰიპერემია შეიძლება, ანუ სიცილე განვითარდეს, შეიძლება განვითარდეს
როგორ გითხრათ ახლა, აი პოლიპი ჩამოყალიბდეს ვთქვათ ჰაი, ვთქვათ ჰაიმორში, ასიმეტრია შეიძლება იყოს სახის, თუ რომელ მხარეს არ, რომელ მხარეა დაინტერესებული. ჩირქოვანი, ასეროზულია ჩირქოვანი ჩანადენი ცხვირხახაში. ტემპერატურის მატება, უმადობა, სუნის და გემოს დაკარგვა, ცუდი სუნის შეგრძნება, კისრის მოძრაობის შეზღუდვა, თავის დაწევის დროს ყოველთვის აქვთ სიმძიმის შეგრძნება სახის არეში. იმდენად აწყვება ეს შეშუპებული. აი რა შემთხვევაში ხდება ქირურგზე მიმართვა, ასე ვთქვა, და ქირურგიული ჩარევის? დიახ, ერთ-ერთი, როგორც ვთქვით, კბილის მიერ შემთხვევაში. მეორე, ეს არის, როდესაც არის ქრონიკული პროცესი. ძირითადად კონსერვატორული, მედიკამენტოზური, მაგრამ როდესაც არის ქრონიკული პროცესი და იქ იმდენად შემაწუხებელია ეს პაციენტისთვის, შეიძლება პოლიპიც იყოს და აუცილებელია იქ ჩარევა. ძალიან დიდი მადლობა მომწენებისთვის, კავკასიონიკა, საინტერესო რჩევებისთვის. თქვენი შეგახსენებთ, რომ სტუდიის სტუმარი გახდათ ოტორინოლარინგოლოგი კავკასიონი ეკა თოფურიძე. ვიდეო როლი შემდეგ დავბრუნდებით მომდევნო სტუმართან ერთად სტუდიაში. დავბრუნდით ეთერში სტუმართან ერთად, შემოგვიერთდა მოცეკვავე ქორეოგრაფი, კასკადიორთა ოსკარის მფლობელი ლაშა მძინარაშვილი. ლაშა, დიდი მშვიდობისა და დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. დიდი მშვიდობისა, მადლობა მოწვევისთვის. ვიცით, რომ ამერიკაში იმყოფებოდი, ჰოლივუდში კიდევ ერთ აქტივობაში, მნიშვნელოვან აქტივობაში მიიღე მონაწილეობა. მე დეტალის შესახებ თქვენ რომ მოგვიყვეთ, როგორი იყო წლევანდელი თქვენი სტუმრობა ამერიკაში და გილოცავთ, რა თქმა უნდა, იმ მნიშვნელოვან წარმატებას, რაზეც ისაუბრებთ ახლა ჩვენთან სტუდიაში. დიდი მადლობა. კი, რამოდენიმე დღე, ანუ ორი დღე რას დავბრუნდი ამერიკიდან და წელს გაიმართა კასკადიორების ოსკარების ახალი დაჯილდოება, სადაც უკვე გახდით როგორც ჟიურის წევრი ამ ამპულაში და წელს გახდა მომეცა იმის საშუალება, რომ კონვერტი გამეხსნა და ახალი გამარჯვებული გამომეცხადებინა, გადამეცა ჯილდო. ასევე მომიწია პატარა სპიჩის თქმა და რაღაცა საოცარი შეგრძნება იყო, როცა ამდენ პროფესიონალთან ერთად შენც დგახარ სცენაზე და გაქვს იმის საშუალება მიმართო ხალხს და რაღაცნაირად შენი სათქმელი თქვა სცენიდან და თან ეს ყველაფერი მოხდა ისე, რომ ქართულად
მიუმართე ხალხს და ცოტა უცნაური იყო მათთვის ეს ქართული საუბარი, თუმცა ნაწილი, მეორე ნაწილი უკვე ინგლისურად გავაგრძელე და უკვე მივხვდნენ იმას, რომ ცოტა ისეთი კომიკური სიტუაცია ჩავარდა, რომ არ ელოდებოდნენ, რომ ქართულად ვისაუბრებდი. თუმცა მერე ვამბობ ესე, რომ ანუ მე მეგონა თქო, რომ ინგლისურად ლაპარაკობდი მეთქი და თორმე ქართულად ლაპარაკობდი. ძალიან კარგად მიიღეს ეს, რა თქმა უნდა, მათთვისაც უცხო იყო, რასაც ჩოხით, ქართული ტრადიციული სამოსით. ეროვნული სამოსით, რომ წარსდე კიდევ. ანუ ყველასთვის საინტერესო იყო, როგორ გამოვიყურებოდი რამეცვა. ანუ პირდაპირ დაჯილდოების შემდეგ, ნუ after party რო გამართა, ანუ იქ ყველა მოდიოდა და მეკითხებოდა, რომ რა გაცვია, რა არის, ანუ დეტალურად უხსნიდი, ასე ვთქვათ, ანუ ქართული ტრადიციული სამოსის მნიშვნელობას, მერე იმას, რომ რა ენაზე ილაპარაკე და ძალიან საინტერესო იყო ეს გამოსული. კი, კი, ძალიან ბევრი თითქმის რიგითად ადამიანების, რომ ყველა მოდიოდა ჩემთან ფოტოს იღებდა და რაღაცნაირად აინტერესებდათ, საიდან ვიყავი. ანუ ბევრმა იცოდა, თუმცა წელს უკვე ძალიან ბევრი ახალი სახე გავიცანი და რო იტყვიან, სამუშაო ვითარება შეიქმნა პირდაპირ, ეგრევე საქმეზე გადადიან, რაღაცა ესე ხდება იქ, როცა მაშა იმ პასუხისმგებლობაზე, იმ გამოცდილებაზე და ემოციებზე ვისაუბროთ, როგორც არის იყო ჟიურის წევრი. კი, ანუ ჟიურის წევრობა ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა, რა თქმა უნდა, შეფასება გიწევს მსოფლიოში საუკეთესო ფილმების დუბლიორების და ტრიუკების შემსრულებლების. მან არ გაქვს იმისი უფლება, რომ რაღაც შეცდომა დაუშვა, იმიტომ რომ უნდა ყველა ხმა გადამწყვეტია, შეიძლება შენმა ხმამ რაღაცნაირად შეცვალოს იმ პროფესიონალის ბედი და წინასწარ გავეცანით ჩვენ ამ ნამუშევრებს, წინასწარ გვეგზავნება ეს ვიდეო მასალა, რომლითაც უკვე ჩვენ განვიხილავთ სხვადასხვა შესრულებას და მე უკვე ვაძლევთ ხმას და ეს, რა თქმა უნდა, დახურულია, იქ ვერ ვიგებთ ვერავინ ვინ რა ნომინაციაში არის გამარჯვებული, პირდაპირ კონვერტი იხსნება და ვიგებთ უკვე წელს. მე მომიწია პიტერ პენის გამოცხადება, პიტერ პენმა გამოიმარჯვა საუკეთესო ბრიგინგის მიმართულებით. ეს რიგინგი არის, როდესაც ტრიუკებს ასრულებენ კინოფილმებში სხვადასხვა ჟილეტებით და თოკებით, ჰაერში გასროლები, ზემოდან ჰაერიდან ვარდნა და ესეთი ტრიუკების შესრულებაში წელს პიტერ პენმა გამოიმარჯვა და გამიხარდა, რომ მე მომეცა ამ ყველაფრის გამოცხადება და თან ეს ჯილდო გადავეცი უკვე. გამოცხადებასაც, რა თქმა უნდა, თავისი ღელვა ახლავს, როდესაც არის მით უმეტეს თუ რომელმა გამოიმარჯვა და გიწევს მაყურებელთან და დამსწრე საზოგადოებასთან ერთად ამ ყველაფრის გახმაურება, ასე ვთქვათ. და კი, კი, ძალიან ესეთი საპასუხისმგებლო იყო ჩემთვის ეს ყველაფერი, იმიტომ რომ წარმოვადგენ, რა თქმა უნდა, ჩემ ქვეყანას, ან საქართველოდან მსგავს დაჯილდოებაზე არავინ არ ყოფილა ჟიურის წევრად და ესაც, რა თქმა უნდა, ესეთი ისტორიაში ჩაიწერა, რომ პირველად ქართველი მოხდა ამ ჟიურის ყოველწლიური წევრად. ანუ ეს მარტო ერთჯერადი არ იქნება და ყოველწელიწად ვიქნები ჟიურის წევრი და უკვე გავხდი ამ აკადემიის ოფიციალური წევრი და ესაც ძალიან დიდ პასუხისმგებლობას მაკისრებს, რომ მომიწევს ყოველწესიკ ჩასვლა და მსგავსოვანი ზებაში მოწევს. უდიდეს მიღწევაზე საუბრო, როგორ შემიიღწევა ეს შედეგი საინტერესოა და არსებობს თუ არა ზოგადად კასკადი ორთას სკოლა ჩვენს ქვეყანაში, რომ კიდევ უფრო მეტი წარმატებული ადამიანი ყავდეს წარმომადგენელი ამერიკაში. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ქვეყანაში არსებობს კასკადი ორთა რამოდენიმე სკოლა, ანუ მე რომელ სტუდიაშიც მუშაობ, ეს არის Action Production Georgia დავით ხუბუას ხელმძღვანელობით. ამ ნუ დავით ხუბუა ერთ-ერთი პირველი კასკადიორების ჯგუფის ხელმძღვანელია, რომელმაც დაიწყო ამ სკოლის ასე ვთქვათ გაკეთება.
ძალიან კარგი პროფესიონალები ჭები არიან, ვინც მუშაობენ და აი რო ნახოთ ყველანაირი დაფინანსების გარეშე თავის ხელებით და თავისი რესურსით ცდილობენ, რომ ეს დონე შეინარჩუნონ, რასაც უმაღლესი დონე ჰქვია, იმიტომ რომ ამ ჯგუფმა იმუშავა ფორსაჟზე, იმუშავეთ კინგსმენებზე და სხვა სხვადასხვა, როგორც მაღალბიუჯეტიან ფილმებზე, ისე პატარა მცირე სარეკლამო რგოლებზე და ასე შემდეგ. ჩვენ ვიყავით ინდოეთში გადაღებებზე ბოლივუდის უდიდეს ფილმზე, ინდიან ვორზე, რომელიც ახლა წელს უკვე გამოვა და მანდაც ჩვენი კასკადერების სტუდიის რამოდენიმე კასკადერი ვიყავით ჩასული და იქაც ძალიან დიდი გამოცდილება მივიღეთ. ამ სტუდიაში ასევე შეიძლება, ვისაც აქვს სურვილი, რომ ვთქვათ, მიიღოს განათლება და უნარჩვებს, ასე ვთქვათ, დაეწაფოს ეს კასკადერული მიმართულებით, როგორც ეს ხელჩართული ბრძოლები არის, ასევე კამერასთან მუშაობა. ძალიან ბევრი დეტალი არსებობს, რომელიც უნდა იცოდეს კასკადიორმა, იგივე დისტანციის დაცვა, აქ როგორ არის ისეთ ერთმანეთზე არის აწყობილი, პარტნიორს უნდა გრძნობდე და სხვისი სიცოცხლე რაღაცნაირად შენ ხელშია, იმიტომ რომ ძალიან რთულ მოძრაობებს, რთულ ტრიუკებს ვაკეთებთ, რომელიც ამჭო საჭიროებს ძალიან დიდ იმას, რა ქვია, გაფრთხილებას და საფრთხის შემცველია კი, იმიტომ რომ ხშირად ხდება ხოლმე, რომ გაუთვალისწინებელი შემთხვევები, ხა ადამიანები ვართ, ხანდახან მოგვდის და ბეორჯერ არის ვარდნა, დაცემა, ტრავმები და ასე შემდეგ. საკმაოდ შრომატევადი და საფრთხის შემცველი პროფესია. უმაღლეს დონეზე არის ალბათ უსაფრთხოების. კი, კი, მაქსიმალურად რა შესაძლებლობებით ჩვენს ხელთ არის, ვცდილობთ რომ უმაღლეს დონეზე იყოს დაცული. დავამატებ იმას, რომ ანუ აქამდე მოსასვლელი გზა, რა თქმა უნდა, თქვენ კითხვაში, ესე იგი, ჩვენ ბევრი შრომის მოყარეობა და აი თუ მაგალითად ამ სფეროში თუ არ გაქვს შენი წილი, აი სისხლი ჩადებული, ხო, ანუ ძალიან რთულია რომ მიხვიდე იმ სიმაღლეზე, რასაც რა არის საჭიროებისათვის ლაშა, რომ იყოს გამართული, ვთქვათ, გარემო იმისათვის, ეს სკოლები, რომ აი მაქსიმალურად მაღალი შედეგი მივიღოთ, ასე ვთქვათ. პირველ რიგში უნდა იყოს უზრუნველყოფილი ტექნიკური საშუალებებით, იმიტომ რომ სოფლიო კინემატოგრაფიაში უკვე ძალიან მაღალ დონეზე არიან, გაიზარდა ეს ტექნიკური მახასიათებლები, რითიცაც უკვე სხვადასხვა ტრიკი შესრულება ხდება. ძალიან სამწუხაროა ის, რომ ჩვენ რაღაცნაირად შიშველი ხელებით გვიწევს ხოლმე ამ ყველაფრის გაკეთება მათთან შედარებით. თუმცა მაინც ვახერხებთ და მაინც კეთდება, უფრო მეტი ყურადღება თუ იქნება ამ მიმართულებისკენ დათმობილი, უფრო მეც შევძლებთ და ანუ ბიჭები არც ერთი არავინ არ ჩამოვარდება, ხოლმე აქვს ნანახი როგორ მუშაობენ. ახლა მე წელს ერთ-ერთ სტუდიაში მიმიწვია სავარჯიშოთ და რომ ნახე რა შესაძლებლობები აქვთ, ანუ ჩვენ არაფერი არ გვაქვს და მაინც ვაკეთებთ რა და მანდ ანუ ყველაფერი აქვთ და შესაბამისად დონესაც მაღალს დებენ და ძალიან კარგი იქნება თუ უფრო მეტ ყურადღებას მიაქცევენ ზოგადად ამ მიმართულებას, იმიტომ რომ ჩვენთან კინოში კერძო ბიზნესი რაღაცნაირად ფულს ვერდებს, იმიტომ რომ სარგებელიც ძალიან რთულია, იმიტომ რომ აი წარმოიდგინეთ, კინო გადაიღე და ბაზარი სად არის, ხო, სად უნდა გაიყიდო? საქართველოში სულ რამოდენიმე კინოთეატრი არსებობს, სადაც მაყურებელი მივა და უყურებს. მაგრამ აი სიტყვაზე ჰოლივუდში თვითონ ერთ ქუჩაზე დაახლოებით 10-15 კინოთეატრი არის და მაგის გარდა სხვადასხვა ქალაქებში და ნუ ამ დიდი ბაზარია, ასე ვთქვათ, იმის რომ გაიყიდოს ფილმი და შემოსავალი მიიღონ. ეს დიდი ინდუსტრია იქ უკვე აშენებული ამ ყველაფერში და სარგებელსაც ხედავენ და ჩვენთან ცოტა რთულია ანუ ამ კინოში
تنخی چه دبارو میره اکیتن سرگبل نخوانو بیزنس تو اساز رسید پای دان ترسه بوله بیرام دینا داریان ریالورات سکرتولوشی روم خیلی میخونم پروپسی اساسات کواد خلد کوین کوین ارمت او ببیت کسکاتی ارتاوز کاریس مطلو بیلی بزنده بیتی شیسه با میشه تاره ایرز گاو گویت تا گاو گویزه تس سورویلی روم من پروپسی از میخون خیلی ما مگرامای ریالوری سورتی رو گوریاد دان ترسه با که یه همچین می‌ترمات بیشتر دکت دانی ترسه با گایزار داد، می‌خاری ارو ویگات سیستمیس نبیسم ریادم یعنی سیستم تو کارت خیلی نبی موتیواتوری دا چه می‌گاون شروع ماست از خوره باس رقاص نیروت شم وکنده باس بیشتر شهید دامن رو ماتویسات سیکوس سعی ترسه رو هم پسپروشی این موقعیت اون دا داوید خوبم که اگه تست اودیه داشت باوشو بی پاتاره بیت ایت قبلا که آمی مرطوله بیت وارجیش دا پیروکش از خودم تلو بیس توی سه سالین کارگی ایمی تو رو وارجیش بیا اکاریس اگر تو اکروباتی کاریس سبزلو می مرطوله بادا اما ویدا رقص نیست پیکروب رقص دانه زد این ترسه با گاچ داو پرومتی ام پولا پریدن گام دیناره پیدا داشتیم بریم ترس رو ایسا دوی بارجی شد رقص دا از تو کات واقع ولی اند پرومت دو از لب مر طول باسوس ساد نیارن رو گونه گاه که تو نسکولا پریدا در اب چه اینی که قنا ام مر طول بیت ماینس گانوی تاره بیس گانمی تهره بادی است. تو کاتر رقص نیت چرپی ول نابیجب است. تو کات ماینسی می‌داره آرگو اکسیم خلا. از تو کات شصت زلبل ببیرو بیموش آوت. توم تا فکر اپرو مامولی استوی سپرومتی دارن ترس با ایک نبا. مامول تا اوبار رقص نیت می‌تو ایک نبی ویم استوی سموتیواتوری. آوت شلوغ. خاطر دارن. برام سعی می‌دونم ریسیس رو می‌خواد تیم بیرو ببیسر بیرو ببیت. آری سامی مرطوله بیت آرچامو ورده بینم دو تا آره نهیدا تا اول توی سکولا پروژت سه آغنش نام خونم رو ساکت است شما بیدم مشابهم بیچه بیدا سالیان دست پس بلیارم قول است تایسی و جخه بی قاس راست تایسک می بیاک توم سا قول پرساکت بینی میشوم ما این تام سپروشی کام اگرند گاز لیرون از پروپسی. نشان کی دیوارت خالی لات صحت هم نیست اول وان میخواد از تا آرماته باست آرماته باست کی سودت سامو مالو داد تا ویمید اون اتروند که این سویت زالیان بیوری نیچیری آخر گاز رداده پروفسیونال شه آرماته باست چون اسکوله هم. نکی دیوارتیت آرای ارتیت آرماته بیت مبتدا بیت چون تست اودیا شی دیوارت. کی کی زالیان بیوری سی آخر مکس این دا میره. دیدی سیامو نت ابریات مگی قابل. نریلو دیوارت. آرماته باست کی سودت مالو با. تاگم شی دیوارت. متشکر باهی کاریوگرافی کاسکا دیوارت او اسکاریس پلوبلی لاشم زینر شولی با چون این تریواندلی را در سنیس پلوس دوباره. خیلی سخت ولی قول گفتم نفست از سوفیا کجاست که فی سه نخبری کن ما و باشیم شابدید. ما تو بس مگه سنترم پولاد ریبا داد بودیم. نه نیت گزگی صورت درو بودیم.